მომიტინგეების უმრავლესობა ჩვეულებრივი მოქალაქეები არიან და სრულიად სამართლიანად არ მოსწონთ, როცა პრემიერ-ვეზირი კობახიძე გვამცნობს, რომ არჩევნებზე 1,5 მილიონი კაცი მივიდა მაშინ, როცა 750,000 კაციც არ მოსულა. მათ არ მოსწონთ, რომ კობახიძემ ხელისუფლება მიიტაცა. არ მოსწონთ, როცა კობახიძე მათ ქიმიით წამლავს და ვფიქრობ, რომ გაზაფხულზე საერთაშორისო გამოძიება დაიწყება და კობახიძის ბედს არავინ ინატრებს. მათ კიდევ ბევრი რამ არ მოსწონთ და არ მოსწონთ სრულიად სამართლიანად, მაგრამ ყველაზე მეტად რაც არ მოსწონთ, ეს უდანაშაულო ადამიანების დაპატიმრებაა. ამიტომ, აღარც მახსოვს მე რამდენად, ახლა უკვე ამ საჯარო წერილით მივმართავ სრულიად ოცნებას. გაათავისუფლეთ ყველა უდანაშაულო პატიმარი, ანუ გაათავისუფლეთ პატიმრების აბსოლუტური უმრავლესობა. ჩვენ თუ არ გვიჯერებთ, საპატრიარქოს მაინც დაუჯერეთ. წერს სოციალურ ქსელში პატრიოტთა ალიანსის მთავარი მდივანი ირმა ინაშვილი.